COVID-19 ინფიცირების ახალი შემთხვევა გამოვლინდა გორის მუნიციპალიტეტში. ლუგარის ლაბორატორიაში გაგზავნილი ერთი ნიმუშის პასუხი დადებითია. კორონავირუსი ჰოსპიტალის მედდის კონტაქტებიდან ინფიცირებულის ოჯახის წევრს დაუდასტურდა. გორის მუნიციპალიტეტიდან დღეს ლუგარის ლაბორატორიაში დამატების 12 ადამიანის ნიმუში გაიგზავნა. საორგანიზაციო საკოორდინაციო შტაბის წევრის თამარ მელიქიას განცხადებით, აქედან 5 სამხედრო ჰოსპიტალის მედდის კონტაქტებიდან ინფიცირებულთა კონტაქტია, 7 კი იმპირთა ნიმუშებია, რომლებსაც თერმოსკრინინგის შედეგად მომატებული ტემპერატურა დაუფიქსირდათ. სოფელ თერგვისა და ფლავში თერმოსკრინინგი 2000-ზე მეტ პირს ჩაუტარდა. თვითიზოლაციის რეკომენდაცია მიეცა 105 ადამიანს. მე შეგახსენებთ, რომ დღეს გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ფლავში COVID-19 59 წლის ქალს დაუდასტურდა. სოფელ ფლავში არსებულ დაინფიცირების ერთ შემთხვევასთან დაკავშირებით გუშინ აღებულ იქნა რიგი ნიმუშების და აქედან ამ დროისთვის დადასტურებული არის კიდევ ერთი ადამიანი COVID-19-ზე. ეს არის ნათესაურ კავშირში მყოფი პიროვნება ინფიცირებულთან. ასევე დამატებით გეტყვით, რომ გურის მუნიციპალიტეტში ამ დროისთვის 105 ადამიანი არის თვითიზოლაციის რეკომენდაციით, მათზე მუდმივი მონიტორინგი მიმდინარეობს.